გამარჯობათ, მე ვარ დათო. მინდა მოგწყვეთ ჩემს მეგობარზე, გიორგიზე. გამარჯობათ, მე გიორგი ჯაფარიძე ვარ. ახლა ვარჯიშიდან მოვდივარ. ცოტა დაღლილი ვარ, მაგრამ ჯანსაღი ცხოვრების წესი ხდება. დავიბადე ქალაქ ქუთაისში, 6 წლამდე ქუთაისში ვიზრდებოდი. 7 წლის ასაკში ოჯახთან ერთად გადმოვიდი თბილისში საცხოვრებლად. მამა მომღერალი იყო და თავისი პროფესიიდან გამომდინარე მოუწია თბილისში გადმოსვლა საცხოვრებლად და წამოვედი თბილისში. 2000 წელი იყო, როდესაც თბილისში გადმოვიდი საცხოვრებლად და ამიტომ ცოტა არეკოს გამიჭირდა ქუთაისის დატოვება, რადგან ჩვენთვის საყვარელი ადამიანი ყველა ქუთაისში იყო დარჩენილი და ცოტა თავიდან მიჭირდა შეგუება თბილისთან, მაგრამ მერე სკოლაში შევედი, ბავშვები გავიცანი, შევეჩვიე თბილისურ ცხოვრებას და ეხლა პირიქით ქუთაისში უფრო მიჭირს ცხოვრება ვიდრე თბილისში. ძირითად დროს ამ ოთახში ვატარებ ჩემგან დელებთან ერთად. შეიძლება თმობავს ვარჯიში, გარდა ამისა ვარ მომღერალი და მღერი ქართულ ხალხურ სიმღერებში. 10 წელია რაც მძლევარში ვმღერი და ამასამს თითქმის მთელი სოფლიო ვარ შემოვლილი მძლევარს და პირადად ჩემი ამ ანსამბლში ყოფნის დროს სამი ქვეყანა მაქვს ნანახილი: ლატვია, სომხეთი და თურქეთი. მაგრამ გეგმაში კიდევ ბევრი ქვეყნის შემოვლა მაქვს გაზრდა. უდბივი შემოსავლის წყარო არ მაქვს, მაგრამ ჩემ ერთ მეგობარ ადამიანთან ერთად, რომელიც რემონტებს აკეთებს სახლებში, თუ რამე სამსახური ჩავარდება მიძახის და მასთან ერთად მუშაობ და წილს ვიყოფთ, რაც შემოუვია ვიყოფთ. შემდგომ სხვა ხმართულს მეგობრებში, დროსტარებაში, გეებში და შენებულიც აღარ არის. ჩვენ ახლა მიმოქმედით გდაში. ამ შენობაში დავდივარ სავარჯიშოდ. დღევანდელი ვარჯიში ამ დასრულებული. რატომ გაქვს ეს სიყვარული ვარჯიშის მიმართ? ვარჯიში ნებისმიერი ადამიანისთვის ფიქრობ სტიმულის მიმცემია, რომ ვარჯიშობ, გამოდიხარ, შენ თავში უფრო მეტ თავდაჯერებულობას ნახულობ, ჩაიხედავ სარგეში მეტი გუნთი, მეტი ენერგია, ამას რაჯობია. ვარ ჩემ მეგობართან ნიგასთან. მოდი აკლო. დაში. დაში, დაში. ნოი ვა. ნახე მას ხოლმე. ქუთაისში და რო გადმოვედით სასწავლებლად ფრიშო ჩამოვედით, პირველი მაგაზი იყო შენ ვინც გავისა. და ამის მერეა დღემდე ერთად. ადამიანი შეიძლება ბევრი მეგობარი ყავდეს, მაგრამ ერთი განსაკუთრებული და ეს მეგობარი ჩემს არის გიორგი. საერთოდ დამთმობი პიროვნება არ ვარ, მაგრამ როდესაც საქმე მეგობარს ეხება, მზად ვარ რაღაც დათმობებზე ნამდვილად წავიდე. პრინციპია, მაგრამ ვესტები ისე მოუგვარდეთ, რომ ჩვენს მეგობრობა საფრთხეს შემოქმედოს. ვცდილობ, რომ ძირითადად გონებრივად ვიმოქმედო გადაწყვეტილების მიღების დროს, მაგრამ ბევრჯერ ემოციითაც მიმოქმედი. შეიძლება შემთხვევაში უარყოფითი შედეგი გამოვიდეს. ვიზიარებ მათ რჩევებს, ვისაც შემთთვის ნამდვილად კარგი უნდა იქნება ეს მეგობარი, ახლობელი, ნათესავი თუ ვიც იქნება. რაც დღემდე გამომივლია ცხოვრებაში, არაფრის შეცდას არ მომინდომებდი და ნახეს კიდე მომავალი გიჩვენებს.
რამდგომარეობაში დღეს ვარ, იმას როც ვერ დავარქვი, მაგრამ ადამიანს დრო და დრო უფრო და უფრო მეტი სურვილი უჩნდება და უფრო მეტი უნდა რომ გააკეთოს სურვილი. ყველა ადამიანს აქვს თანდაყოლილი ბედი, მაგრამ თითოეულ ჩვენგანს შეგვიძლია ჩვენი ბედის შეცვლა და სხვაგზით წასვლა. ვერ ვიტყვი რომ უიღბლოვარ, მაგრამ არც ისეთი იღბლიანება როგორც ჩემი მეზობელი მაგალითად, რომელიც ყოველდღე ყიდნობს ნატარის ბილეთს და არ არსებობს იმაზე მეტი არ მოიგოს. რამდენი თქვა ამ ბილეთში გადაიხადა. მე რო ვიყიდო მაგალითად ეს ბილეთი შეიძლება იმაზე მეტი წავაგო ვიდრე ამ ბილეთში გადავიხადე. ასე რომ ვთქვით რომ ძირითადად ნიბალზე არ ვიყო დამოკიდებული. ძალიან მიყვარს ბუნება. თავისუფალი დრო როცა მაქვს, ვთქვით რომ ბუნებაში გავიდე დასასვენებლად. ხამ ზიურში ვარ, ეს ადგილი ვიტომ მიყვარს რომ წყარი და ჩუმი ადგილია. ახსოვს ჩემი ეზო და ეზოს ბავშვები რომთანაც ტრიბუნებზე თამაშობდი ხოლმე ძალიან სიგიჟემდე მიყვარდა ეს ბავშვები. ახსოვს ჩემი სტადიონი, სუპერბულს თამაშობდი. საწყენია ის ფაქტი რომ ზოგ მეგობართან კავშირს კარგავს ეს სკოლასთან. შაშემ დავამთავრე და მოვისვენე რადგან ვილას ასე თქვი აღარა ვარ ფერი. სპორტო ფილმებს უყურებ. იყვარს როკი ბალბოა. ყველაზე ჩემი საყვარელი ფილმია როკი ბალბოა. ადამიანი რომელმაც თავისი ხელით შექმნა თავისი კარიერა. წიგნების კითხვის დრო აღარ რჩება. სულ ვარჯიშობ და ასე რომ წიგნებს ნაგონ საერთოდ დრო არ ეთქო. რა თქმა უნდა, როგორც ყველა ადამიანს მეც მაინტერესებს რა ხდება სიკვდილის შემდეგ, მაგრამ ერთი დღის სიკვდილზე ნამდვილად არ დავთანხმდება. რატომ? იმიტომ რომ ნამდვილი სიკვდილი მე ინტერესს დაკარგავ. და სიკვდილის გეშინია? სიკვდილის არა, ვფიქრობ ყველა ადამიანს სიკვდილის კი არა, შემდეგი მომენტის, ანუ განკითხვის უნდა ეშინოს. საერთოდ რისი გეშინია? ოო, გეშინია ძაღლებს. იმიტომ ეშინია ძაღლებს, რომ პატარა ვიყავი, როდესაც კი რაღა მეგვინა. ასე გაგაცანით თავი, ჩემთან გატარებული დრო საინტერესო იყო თუ არ იყო საინტერესო, ამას თქვენ თვითონ გადაწყვეტთ.